Maxime აღმსარებელის წმინდა ნაწილებიც აგერში მისივე სახელობის მამათა მონასტერში განისვენებს. საფლავი რამდენიმე წლის წინ აღმოაჩინეს და დადასტურებულია, რომ წმინდა Maxime აღმსარებელს ეკუთვნის. Maxime-ობის დღესასწაულიც აგერის რაიონში განსაკუთრებით აღინიშნება. Საზეიმო ლოცვა დღეს აგერისა და ლენტეხის მთავარეპისკოპოსმა სტეფანემ აღავლინა. Სირვას ქრისტიანდემოკრატიული მოძრაობის ლიდერი გიორგი ახვლედიანი დაესწრო. Maxime აღმსარებელი ბიზანტიელი იყო, რომელსაც ქრისტიანობის გამო ხელი და ენა მოკვეთეს და საქართველოში გადაასახლეს. Ქართველებისთვის ძალიან სასიხარულოდ მიუხედავად იმისა, რომ მისთვის ძალიან მტკივნეული და ტვირთი იყო ეს საქართველოსი გადმოსახლება, ხელი მოკვეთეს, ენა მოკვეთეს და საქართველოსი ესე ვთქვათ გამოაგდეს და ქართველები სიყვარული და სიხარულით შეხვდნენ და შემდეგ გარდაიცვალა და ჩვენ მადლობთ უფასოდ წინა Maxime განისვენებს ცაგერში. მადლობა უფასოდ, რომ მე Maxime აღსარებლის საფლავი ცაგერშია და მისი მადლი იგზრობა ცაგერში საქართველოში და ეს იქნება ყოველთვის დიდი მფარველი. ჩვენი ქვეყნის, ჩვენი ერის, ჩვენი წარმატების, ჩვენი სულიერების, ჩვენი ეკლესიის, ჩვენი მოძღვრების, ჩვენი პასაპატრიარქოსის და ჩვენი წინამძღოლი ყოველთვის. მე მინდა მთელ საქართველოს მიულოცო Maxime აღსარებლის ხსენების დღე.